ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთმა ლატვიელმა ემიგრანტმა მეორე ბავარიელ ემიგრანტს შარვლების ყველაზე სუსტ ადგილებში შესთავაზა სპილენძის დამჭერები და ეგერა. და ასე ფაქტობრივად აჩუქა ღარიბ თერც უცნობმა კოვბოი მილიონიანი იდეა, რომელსაც ამერიკანიზმის კვინტესენციას, ანუ ლივაის უწოდებენ. მაშინ ჯერ კიდევ 1872 წელი იყო და ლურჯი ჯინსებიც არავის ჰქონდა, ამიტომაც მკერავ ჯეიკობ დევის მე-19 საუკუნის 70-იან წლებში ძირითადად და კონკილ ტანსაცმელზე კიდევ ერთი საკერებლის დასადებად მიმართავდნენ. ისტორიას არ შემოუნახავს იმ კოვბოის სახელი, რომელიც თითქმის ყოველ კვირაში სთხოვდა თერთს შავლის ჩამოფხრეწილი ჯიბეების დაკერებას. ის კი ცნობილია, რომ როცა კოვბოიმ წუწუნით საბოლოოდ მოაბეზრა თავი, დევისი ადგა და ჯიბეების კიდეები სპილენძის დამჭერებით დაამაგრა. მოკლედ, უსახელო კოვბოის თერძი მეტად აღარ შეუწუხებია, სამაგიეროდ სხვები მიაწყდნენ ისეთივე დამჭერებისთვის გონიერი დევისი მაშინ მოხდა, რომ ჯიბის სამაგრები უნდა დაეპატენტებინა იმისათვის, რომ იდეა სხვას არ მოეპარა და მალევე საქმესაც შეუდგა. მაგრამ საპატენტო ბიუროში თერც საჭირო დოკუმენტების გაფორმებაში იმ დროისთვის საკმაოდ დიდი თანხა $68 მოსთხოვეს. ამდენი ფული დევის თვალითაც არ ენახა, ამიტომ მას შეძლებული პარტნიორი დასჭირდა. თუმცა არც მდიდარი ნაცნობები ჰყავდა და ერთადერთი ადამიანი ლივაის სტრაუსი იყო, ვისგანაც დევისი იაფატყიდულობდა ქსოვილებს. მას სტრაუსს წერილი მისერა და ერთობლივი პატენტის გაფორმება შესთავაზა. ამ პერიოდში სტრაუსი ვაჭარი იყო, რომელიც სან-ფრანცისკოს პორტში ვაჭრობდა და სწორედ მან გადაწყვიტა გემის იალქნებისგან შეეკერა შარვლები, რომლებმაც დიდი მოწონება დაიმსახურა და სწრაფადვე გაიყიდა დოლარ ნახევრად. ასე გავრცელდა ხმები ამერიკაში ლივაის სტრაუსის მიერ შეკერილი შარვლების გამძლეობაზე და ლეგენდადაც კი იქცა. ერთი წლის შემდეგ საკუთარი სახელოსნოც გახსნა და სან-ფრანცისკოს რესპექტაბელურ ქუჩაზე გაჩნდა აბრა ლივაი სტრაუს ენდ კომპანი. ის თვითონვე იგონებდა ახალ მოდელებს, აკეთებდა ორმაგ ნაჭრებს სიმღარისთვის და იყო პირველი, ვინც ანგარიშს უწევდა მომხმარებლის აზრს და სპეციალურ გამოკითხვასაც ატარებდა, ამიტომაც შარვლების ფასმა ეტაპობრივად იმატა. ლევი სტრაუსსა და ჯეიკობ დევის შორის პარტნიორობა შედგა და თანაც საკმაოდ წარმატებული, რადგან უკვე 1873 წელს 21000 ჯინსი გაყიდეს. ამ დრომდე თუ კი მკერავების სახლები დამუშავებდნენ, პარტნიორებს მოუწიათ ფაბრიკების გახსნა და მკერავებად სამუშაოდ იქ გადაინაცვლეს. ეს იცის რა პერიოდი, როდესაც ჯინსი გაღიარებას და ამერიკის დაპყრობას იწყებს. ათას 1896 წლიდან გაჩნდა შარვლებზე ლოგო. თავდაპირველად ცხენები იყო გამოსახული, რომლებიც ჯინსის შარვის დახევას ცდილობდნენ და ამით მის გამძლეობაზე მიანიშნებდნენ. თუმცა ეს ლოგო შემდეგ ბევრჯერ შეიცვალა. თავად ჯინსი კი გახდა კოვბოების ტანსაცმელი, რაც მას პოპულარობას კიდევ უფრო უზრდიდა. ათას 902 წელი, ეს ლივაი სტრაუსის გარდაცვალების თარიღია და ამავე წლიდან სათავეში კომპანიას მისი მემკვიდრეები ჩაუდგნენ და წარმატებით მართვა განაგრძეს. ამატებდნენ ახალ პროდუქციას და მოდელებს. სწორედ ამ თავდაუზოგავი შრომის შედეგია ის ფაქტი, რომ 1930-იანი წლების დიდი დეპრესია კომპანიამ იოლად გადაიტანა, რადგან მისი პროდუქცია სიიაფით გამოირჩეოდა და კრიზისის დროს მასზე მოთხოვნა არ შემცირებულა. ბრენდის ისტორიაში ასევე მნიშვნელოვანი თარიღია 1916 წელი, როდესაც ჯინსის შარვლების მარჯვენა ჯიბეზე პატარა წითელი ეტიკეტი გამოჩნდა ლივაის სარწერით, რაც დღემდე ყველა მის პროდუქციას აქვს. 30-იანი წლებიდან კი ჯინსის შარვალი უკვე აღარ იყო მხოლოდ მუშების, მაღაროელებისა და ღარიბი ადამიანების ტანსაცმელი. ჯინსის ნაჭრისგან დამზადებული შარვლებით ქალბატონებიც დაინტერესდნენ. ეს ნაწილობრივ ჟურნალ ვოგის ფურცლებზე გამოჩენამაც განაპირობა. ზარდმა მოთხოვნამ დასაქმებულების რაოდენობაც გაზარდა და 1964 წელს ლივაი სტრაუსის ბრენდი 16 სამკერვალო ფაბრიკას აერთიანებდა. 1974 წელს კი უკვე 63 ფაბრიკა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხოლო 23 მის ფარგლებს გარეთ ჰქონდა. წარმატებას მოჰყვა კონკურენცია და როგორც ხდება ხოლმე სხვა კომპანიებად დაიწყეს ჯინსის შარვლების შეკერვა, რამაც განაპირობა უარყოფითი ზეგავლენა ლივაისის მაღაზიაზე, გაყიდვაზე და მათ ქარხნების ნაწილი დახურეს. 2000-იანი წლების დასაწყისში კომპანიას არალზე მუშაობდა და მხოლოდ 2007 წელს დასტაბილურდა და მოგებაზე გავიდა. 2011 წელს კომპანიის შემოსავალი $5 მილიარდამდე აღწევდა, ხოლო 2019 წელს ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზეც გავიდნენ.
რაც შეეხება მოგებას კომპანია Levi’S Strauss Co 2019 წელს 6 მილიარდ ამერიკულ დოლარამდე შემოსავალი მიიღო. მოგებამ კი 300 მილიონი დოლარი შეადგინა. მისი აქტივები 3.5 მილიარდი, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია 5.5 მილიარდი დოლარია. დასაქმებული ჰყავს 15000-ზე მეტი ადამიანი და მსოფლიოს მასშტაბით 2800-მდე მაღაზია აქვს გახსნილი. ასე იქცა მაღაროელების ტანსაცმელი მაღალი მოდის განუყოფელ ნაწილად და თან პარალელურად თავისუფლების გამოხატვის სიმბოლოდაც გვევლინება. თავად კომპანია Levi’S-ის ქართული ისტორია კი 1994 წელს იწყება, როდესაც დრესაპ ჯგუფმა ქართულ მომხმარებელსაც მისცა საშუალება Levi’S-ის ჯინსები შეეძინათ. ისტორია კი ამით რა თქმა უნდა არ სრულდება, რადგან ჯინსი ყოველთვის იყო, არის და იქნება ადამიანების ცხოვრების წესი, ყოველდღიურობა და არჩევანი, რომელსაც როგორც წესი Levi’S-ის კარამდე მოყვართ.